ყოველ სამშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე რადიო Georgian Times-ის ეთერში გადაცემა კულტურული კოდი დათო ოკიტაშვილთან და ნანული სარაჯიშვილთან ერთად. პირველი ქართველი ხელოვანი იუნესკოს მშვიდობის არტისტის წოდებით. ვირტუოზი პიანისტის შემოქმედებასთან ერთად მსოფლიომ ელისო ბოლქვაძის ხელმოქმედებას აღიარა. მისი საქველმოქმედო ფონდი ლირა ნიჭიერი ახალგაზრდა პიანისტების ხელშეწყობაზე უკვე დიდი ხანია ზრუნავს. საქველმოქმედო კონცერტები მსოფლიო მასშტაბით და ბავშვთა განათლება კონფლიქტურ ზონებში. ქართველი მშვიდობის არტისტის 2 წლიანი მოღვაწეობის პროექტი უკვე გაწერილია. მოგესალმებით რადიო მსმენელებო, დღეს ჩვენ სტუმარი გვყავს არაჩვეულებრივი ადამიანი. მე მიხარია რომ ესეთი მეგობარი მყავს, პირიქში ქალბატონ ელისო გილოცავთ, მე და ქალბატონი ნანო. დიდი მადლობა. იმიტომ რომ ემსახურო კულტურას, ეს ძალიან დიდი რამეა. ქალბატონ ელისო, არიცით ეხლა მე როგორი ბედნიერი ვარ, რომ ასე ლაივში გნახეთ და გაგიცანით. ასე შორიდან ვინ არ გიცნობთ და თქვენი შემოქმედების დიდი თაყვანისმცემელი ვარ, მაგრამ ასე რომ გნახეთ ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მე თქვენ კონცერტებზე დავდივარ ხოლმე, როცა გაქვთ. როცა მაქვს. როცა გაქვთ, ხო. ეხა ბევრი იქნება. ხო. ქალბატონ ელისო, ჩვენი გადაცემის ფორმატია, ჩვენ დაგეგმილი კითხვები არ გვაქვს, მე და ქალბატონ ნანულის და ვინც მოდიან ვეუბნებთ აი სახში რომ სტუმარი მოვა და ყავაზე რომ საუბრობთ, ესეთ სიტუაცია და ჩვენ გვინდა რომ ვისაუბროთ კულტურაზე, იმიტომ რომ თქვენ ჩაუდექით სათავეში ისეთ კომიტეტს, რომელიც არის ქართულ კულტურას უნდა ემსახუროს და არა მარტო და თქვენი შესაძლებლობის ადამიანი იუნესკოს მშვიდობის ელჩი, რა ვიცი, მე ბედნიერი ვარ, რომ მე და ირინა ჩემი მეუღლე ვესწრებოდით დაჯილდოებას, როდესაც ქალბატონი ელისო ერჩეს და პარიზში და მადლობა. არის ეს იყო რაღაცა ამაღელვებელი და დათო რა ბედნიერი ხარ გენაცვალე. მე კიდე წავედ ეხლა კიდე სხვა რაღაც სხვაგან აირჩევენ. ამიტომ მე და ნანული ვილაპარაკებთ ძალიან ცოტას, მე მინდა რომ აი თქვენ საზოგადოებას, იმიტომ ჩვენ გვიყურებთ და გვიყურებს თელ მსოფლიოში ჩვენი გაფანტული ქართველები, მე მათ მივესალმები, ემიგრანტებს ვეძახით ხო მე და თქვენ ქალბატონ. კი ბატონო. და უკვე მოგწერეს რომ ჩვენგან დიდი სიყვარულით მოიკითხე ქალბატონ ელისო. ამიტომ ეხლა ჩვენ გავჩუმდები და გითმობთ თქვენ ჩვენს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის, ძალიან ბედნიერი ვარ, აქ ძალიან არაჩვეულებრივად საინტერესო და ისეთი სიტუაცია დამხვდა, კრეატიული, რასაც მივესალმები და უკვე მომინდა საუბარი, ასე ვთქვათ. კარგია. მე კიდე ძალიან საინტერესოა ის, რომ ჩამოყალიბდა კულტურის კომიტეტი ცალკე, რომ საერთოდ კულტურა გამოეყო, ყველაფერი ეს იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენი ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის კულტურულ იდეოლოგიას ექნება ძალიან კულტურის პოლიტიკას ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა. რაც არის ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი პატარა ნიჭიერი ქვეყნისთვის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. ვცხოვრობთ საოცართ მძიმე სიტუაციაში, პანდემიიდან გამოწვეულ, აი ურთულეს მდგომარეობაში, რაც მსოფლიოს საერთოდ ეს უპრეცედენტო უბედურება დაატყდა თავს. საქართველოს რასაკვირველია ნაწილია ამ პანდემიის და როგორც ყველგან კულტურა ყველაზე მეტად დაზიანდა, ყველაზე მეტად ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში ყველაზე მეტად ალბათ ვერ ვიტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კულტურის სფერო ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. ამიტომ კულტურის კომიტეტის, ახალი კომიტეტის შექმნასაც ვფიქრობ, რომ ამის გათვალისწინებით ეს ძალიან დროული იყო და ჩვენ ვეცდებით, რომ ვიყოთ აი ძალიან დიდ კომუნიკაციაში, სწორედ კულტურის მოღვაწეებთან, კულტურის სამინისტროსთან ერთად ძალიან მჭიდრო, ასე ვთქვათ, კოორდინაციაში გავარკვიოთ ის პრობლემები და გავეცნოთ იმას, რა არსებობს ახლა ამ წუთას და რა შეიძლება რომ გაკეთდეს და გამოსწორდეს. და ეს არის სამუშაო, ასე ვთქვათ, დასაგეგმი, ეტაპობრივი
ეს სამუშაო გეგმა, რომელსაც ჩვენ მალე წარვადგენთ. მაგრამ ზოგადად რო ვთქვათ, ეხლა ეს არის დეტალები, რაც შეიძლება მსმენელს არ აინტერესებს და ზოგადად და გლობალურად მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა ჩვენ იმას მივახციოთ, რომ როგორც კი გაიხსნება, ანუ მანამდე უნდა ამას მუშაობა, რომ როცა გაიხსნება, უკვე მზად ვიყოთ იმისთვის, რომ კულტურა გახდეს როგორც დასაცავი და დავიცვათ კარგად ის რაც გაკეთებულა და რაც არსებობს ძეგლები და მთელი ყველაფერი რაც არის უფრო მეტად დასაცავი ალბათ და ის რაც არის განსავითარებელი. მე დიდ ყურადღებას მივაქცევ აუცილებლად ახალგაზრდობის განვითარების თემას და საერთოდ კრეატივების ამუშავებას ქართველ ერში, რომელიც ასეთი ნიჭიერია. აბა რას მეტყვიდათ, ხო სწორია ეს? იმიტომ რომ გადასარევი. ელისო აქარიჯეს უფრო ბევრს ვილაპარაკე, იმიტომ რომ მან დააფუძნა რამოდენიმე წლის წინ ლირა, რომელსაც ბავშვებს უტარებს, ტარდება საერთაშორისო ფესტივალია და მე ბედნიერი ვარ, რომ მეც მონაწილეობდი და ტელევიზიით გადევნებდით თვალყურს გენაცვალეს რამდენი ეკი არა. ახალგაზრდა ბავშვი ქალბატონმა ელისომ მიცა იმის საშუალება, რომ თავისი ნიჭი არა მარტო საქართველოს, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთ უშვებდა სასწავლებლად და ეს უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ უნიჭიერესი ახალგაზრდა თაობაა და ქალბატონ ელისომ სწორი ბრძანა, რომ ერთი სიტყვა დავიჭირო, ჩვენ აუცილებლად ვითანამშრომლებთ ღვაწლმოსულ კულტურის მუშაკებთან, რომელიც საწყებს ერთ არავის არ ახსოვდა. საერთოდ ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ეს ვითანამშრომლებთ და ძალიანაც მჭიდროთ, იმიტომ რომ კულტურაც ეს არის ჩვენი ისტორია, ჩვენი ქვეყნის ისტორია და ის ადამიანები, რომელსაც თუნდაც ერთი აგური აქვს დადებული ამ საქმეში, ისინი ძალიან დაპატივცემულო და ძალიან ძვირფასები არიან, ისინი ქმნიან ისტორიას ქვეყნის. ჩვენი იდენტურობა, ჩვენი ევრო ალიანსში შესვლა და ასე ვთქვათ ინტეგრაციის პროცესი ეს ყველაფერი არის იმის ნაწილი, რომ ჩვენი რაც გვაქვს უკვე რაც არის ქართველი ერი, რისგანაც შედგება თავისი გენიოსებით, თავისი ასეთი პატარა ერი, ამდენია არაჩვეულებრივი უნიკალური, არაჩვეულებრივი და უნიკალური ეს ყველაფერი უნდა გაიგოს მსოფლიომ უკეთესად და ეს არის ჩვენი ამოცანა, რა თქმა უნდა, რომ ინტეგრაციაც სწორედ კულტურას აი ამ მიმართულებით უნდა გავაგებინოთ და ამისთვის არის საჭირო ძალიან დიდი პოპულარიზაცია, კულტურა უნდა გახდეს პოპულარული. ამაში იმედი მაქვს თქვენ დამეხმარებით და დათო იმედი მაქვს, იმიტომ რომ საყვარელია ბარას იზავს. აბა აუცილებლად აქვე და მაგარი მინისტრი ყავს და მე მიხარია რომ ელისომ თქვა რომ ბედნიერები ვართო რომ თეა წულუკიანი ჩაუდგამ. ნუ ზოგს სხვანაირად უყურებდა, მაგრამ დღეს კულტურის სამინისტროს ერთ-ერთი მენეჯერი ჭირდება და თეა ქალბატონ თეა იწყებს სპორტის, კულტურის, ახალგაზრდობის კულტურის სპორტის როგორც უნდა ესე დაარქვა და მე ვფიქრობ რომ ქალბატონი ელისო, ქალბატონი თეა ერთობლივად ძალიან აი უკვე მოგვეწონა, იმიტომ რომ ის ღვაწლმოსილი ადამიანებს ერთი სიტყვა უნდა რომ რაც თქვენ ბრძანეთ, რომ აი დიდი მადლობა თქვენი შრომისთვის. ისინი ხო გეტყვიან, ჭკუას დაგარიგებენ და აი ეს არის მთავარი, რომ თქვენ ეს არ ყოფილა, არავის არ ეწყინოს, ეს თქვენ რაც ბრძანეთ, იქ არასოდეს არ ყოფილა ეს. კომუნიკაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანს, რომელიც მით უმეტეს ხელოვანი ადამიანი, რომელიც გრძნობს, რომ მისი არსებობა ჯერ კიდევ ვიღაცა ახსოვს და იცის, ეს მისთვის არის აი რა ვიცი, მთავარი მამოძრავებელი мотиваცია მე მგონი და აი მიტოვებულად ვინც გრძნობს თავს, ის ალბათ არ უნდა იყოს ესეთი, იმიტომ რომ ძალიან სენსიტიური ხალხია ხელოვნების ხალხი და ამიტომ ამქიდან გამომდინარე უფრო მეტად შეიძლება ისინი ამას გრძნობენ და ამიტომ ყველა ძალიან ბევრია კომპოზიტორები, რა ვიცი, მე ხარ მოყვები, არ შევალ დეტალებში, მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ქალბატონი თეა არის კულტურის მინისტრი, იმიტომ რომ ის ადამიანი ზუსტად ის ადამიანია და ის ქალბატონია, რომელსაც კარგად ესმის ამის ფასი, კარგად ესმის რა არის სამშობლოს სიყვარული, აქედან გამომდინარე იმოქმედებს ყოველთვის. და ის მე ვფიქრობ, რომ მე მოკლე ურთიერთობა რაც იყო, თქვა ჩვენი პარლამენტის რამოდენიმე თვის კომუნიკაცია, ეს არის ის სწორედ ადამიანი, რომელიც ყველა დარგში, სადაც ის არ ჩაიხედავს და ყველა სფეროში იქ იქნება წარმატებული მინისტრიც და მენეჯერიც და იდეოლოგიც, ასე რომ მე მართლაც მივესალმები ამ ტანდემს, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, ახლა მალე უკვე ქალბატონ თეას ჩვენც ძალიან დიდი იმედი გვაქვს აქედან მე და დათო ქალბატონ თეას მივესალმებით. თეა შეყვიდა რომ აუცილებლად გვეწევა ქალბატონ ნანულის შეყვიდა. დამპირდა რომ
მოვა აუცილებლად მოვა იმიტომ რომ ეხლა დაწესებულება. ქალბატონ ელისოსა და ქალბატონ თიასაც ჭირდება თქვენარი გამოცდილი ადამიანების გვერდში დგომა. და თქვენაირი ადამიანების, რომელმაც შექმნა ქართული ისტორია, საქართველოს კულტურა. ეს ყველაფერი ძალიან დასაფასებელია, ჩვენ ამითი ვამაყობთ და ქალბატონო მანანა. ესე მეძახი. რა ვქნა, ჩვენც ასე დაგიწახეთ. რაიმე ასეთი ადამიანი რო ამას გეტყვის, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და ეხლა რაღაცა მინდა კითხო, თუ შეიძლება კი, აბა. კითხო. ქალბატონ ელისოს მე მაინც იქით მივდივარ, თქვენი კონცერტები რა გაქვთ დაგეგმილი და თქვენი ხელოვნება რომ არ დაიკაც, სხვა შურს როცა იყო ამაზე საუბარი, რომ მოდი აი მაშინ მე ვილაპარაკო. დაგეგმილი ქონდა ქალბატონ ელისოს ვარსკვლავის გახსნა. ეხლა ამიტომ მე წინასწარ მინდა ვთქვა რომ მე არ თქვა რომ ეხლა რომ კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე გახდა, იმიტომ რომ პანდემიამ შეგვიშალა ხელს, ჩვენ გვინდოდა რომ მისი ფესტივალის ერთი დღე, როდესაც გაიხსნებოდა რომ და წელს აუცილებლად გავაკეთებთ, იმედია რომ სექტემბერში პანდემია თავს გაგვანებებს და იმიტომ რომ არ იცი რამდენი ბავშვი და მშობელი არის ბედნიერი, უნდა ნახო იმ ფესტივალზე რა ხდება, იმიტომ რომ ნიჭიერი ბავშვები, რომელსაც არ აქვს საშუალება, რამდენს რები გავუკეთე ხლა მერიდება. მე და შენ ცალკე თია რომ მოვა იქ ვილაპარაკო. კი, ბათუმის ფესტივალი მართლაც ძალიან ბევრი ვეცადეთ, რომ ესე იგი ეს ინტეგრაცია გააკეთა ამ ფესტივალმა, საბოლოოდ იუნესკოს პატრონაჟი მოიპოვა და ასე შემდეგ. ეხლა მოვიდა პანდემია, რომელიც არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გავხსნათ ეს ბავშვებისთვის მართლაც ესეთი სერიოზული პლატფორმა მუსიკალური. წელსაც საინტერესო მოიფიქრე. წელსაც ნუ ეს სივრცე გავაკეთეთ, მაგრამ ნუ ეხლა იმედი მაქვს, რომ რაღაცნა მე ისეთი გეგმები მქონდა დათო ამ ფესტივალთან დაკავშირებით შარშან, რომ პანდემია მართლა რა ვიცი, მე 10 კონცერტი იყო დაგეგმილი, ხან გონიოში, ხან პეტრაზე, ხან რა ვიცი, მე სად არ გავდიოდით და გავიშალეთ და მთელი ის იყო ყველა მიმართულებებით წავედით და ბავშვების ასე ვთქვათ, კიდე ერთი სოციალური ძალიან კაი პროექტი იყო 300 ბავშვი რეგიონებიდან ჩამომყავდა, სადაც სპეციალური ტრენინგები მათ უტარდებოდათ მუსიკაზე, ხელოვნებაზე და მათ ეს ისეთი მოლოდინი იყო ამისი, რომ აი ეს კიდე ჩატარდება და იმდენს წერდნენ და იმდენი ასე ვთქვათ, ისეთი პოპულარობით სარგებლობდა და 3 წლის შემდეგ უკვე მივხვდი, რომ მართლაც ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ ისეთი შეკითხვებით და ისეთი ასე ვთქვათ, ინტერაქციული ის რომ გავაკეთეთ ლექცია, ისეთი კარგი შეკითხვები დასვეს იმ ბავშვებმა, რომელსაც საერთოდ შეიძლება ინტერნეტიც არ აქვთ იქ სადაც არიან, მაგრამ აი სწორედ ამ ფესტივალის ფარგლებში ეს განათლების სამინისტროსთან ერთად იყო გაკეთებული ეს პროექტი, ძალიან კარგი შედეგი მივიღეთ და მე ვფიქრობ, რომ ყველა ასეთი პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ახალგაზრდობისთვის, მომავალი თაობისთვის და მე ამისთვის ძალიან ბევრს გავაკეთებ ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში, რა თქმა უნდა. და აი ახლა ხომ კონცერტებს და თუ დაუბრუნდებით კი ბატონო, ესე იგი კონცერტები რა თქმა უნდა ახლა ძალიან რთულია იყო აკეთო ესეთი თქვათ ისეთი საქმე როგორც ახლა არის კომიტეტი კულტურის, იმიტომ რომ ეს არის დატვირთვა, ეს არის ბევრი ურთიერთობები, ბევრი იდეების დაძაბვა და განხორციელება და ადაპტაცია, მით უმეტეს ახლა ამ სიტუაციაში მე დავიტოვე რამოდენიმე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ჩემი გასვლა საზღვარგარეთ კონცერტი აი არ ვიცი მაისში მოვახერხებ თუ არა ამას, მაგრამ ნუ არის ჯერჯერობით ყველაფერი დაკეტილია მინდა გითხრათ ჯერჯერობით და მეც თავს ვიყავებ, იმიტომ რომ ასეთ პანდემიის დროს დაკვრის პროცესი რთული ამბავია. წასვლა, წამოსვლა, გადაფრენა, მერე კონცერტი, მერე ხალხი დარბაზში, ეს არ არის ამდვილი ამბავი. ნუ აი მაისში მე დატოვებული, მაგრამ მე ძალიან კიდე ერთი ძალიან საინტერესო პროექტი მაქვს, მონაკოში ვარ ჟიურის წევრი 14-16 ივნის, სადაც ქართველი ბიჭი ილია ლოვთათიძე მოემზადება, მე ვამზადებ პირადად მას იმისთვის, რომ ბავშვმა მიიღოს მონაწილეობა. ეს არის ყველაზე პრესტიჟული კონკურსი ევროპაში საერთოდ. რასაკის არის? 18 წლის არის. 18 წლის არის, საოცარი ბავშვია ილია და ემზადება. იცით როგორ არის, ჩემს ფონდში არის უკვე რამდენი ხანია 8 წლიდან ილია და აქ სწავლობს სკოლაში და
მიხელაძის სახელობის ათლეტში და ნუ ბავშვი არის, რა ვიცი მე, ძალიან მონდომებული. ეხლა თან არის უპრესტიჟულესი კონკურსი საერთაშორისო და თან პრინც ღენიეს ჩამოყალიბებულია ეს კონკურსი და რა ვიცი რა გითხრათ, ერთი პრემია მარტო 30,000 ევროთი. ანუ ყველაზე fashion, ყველაზე გლამური და ყველაზე ძალიან რთული პროგრამით. ისეთი რთული პროგრამით, რომ არ ვიცი, ძალიან გაკვირვებულები არიან, რომ 18 წლის ბავშვს ამ პროგრამის დაძლევა უკვე შეუძლია და არა მარტო დაძლევა, ჩვენ პრეტენზიები გვაქვს, რომ პრემიაც აიღოს და ეხლა ეკრანზე გიყურებთ ხალბატონო ელისო და თქვენზე კარგად ვერავინ უკრავს ეგონი ვერ დაუკრა ის პანდემიამდე ხალბატონო ელისოს ჰქონდა ძალიან საინტერესო ტური ჩინეთში. ჩინეთი თუ მიგიღებს ეს არიცი ახლა იქ რა ხდება და სულ ვაკვირდებოდი და ძალიან საინტერესო კონცერტები ქონდა. ჩინეთში და ჩემი აღმოჩენა იყო ასევე იაპონია. აი იაპონიაში მე საერთოდ სხვა პლანეტაზე გადავედი. იაპონიამ ჩემზე დატოვა რაღაც სასწაულს. ეგენ 21-ე საუკუნეში არის. ეს არის რაღაცა საოცრება და მაშინ და ძალიან ესეთი სხვანაირი ხალხი, სხვა კულტურა აქვთ და ნუ საერთოდ მე აი ჩემი არ ვიცი ფიქრობდი რომ ალბათ წინა ცხოვრებაში იაპონელი ხარ ვიყავ. ჩემთვის ეგეთი რომ ჩემს ისეთი ძვირფასი იყო და ისეთი ნაცნობი იყო ის გარემო რომ და საოცრად ხო აი ძალიან დიდი შტაბ-ჟება მოახდინა და ნუ ორჯერ სამჯერ წავედი მე ბოლოს პანდემია მომისწრო და მეოთხეჯერ ვეღარ წავედი ჯერჯერობით და ჩინეთი ხო საერთოდ ჩინეთი სასწაული ჩინეთი როგორ მაინტერესებს ჩინეთი აი ძალიან ჭრელია ასე თქვა არის განვითარებული ჩინეთი და აი სუპერ გლამურ ჩინეთი და ნუ მეორე ჩინეთი მაგრამ ნუ საოცარია ის სწრაფე და ის ტემპერატურა დარბაზები როგორ არის ყველაზე პატარა დარბაზი 10,000 ან 15,000 ქალაქებში რომ დავდიოდი და აი ესე ვკითხულობდი ესე ნაზადს რამდენი როგორი ქალაქი პატარა ეს პატარა ქალაქი რამდენი 20 მილიონი აი სუპატაცუნა 8 მილიონია და ნუ ესე იგი ასეთ მასშტაბებში ვიყავით და დარბაზები რა გითხათ 4,000 3,000 2,000 ასე შემდეგ და იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი აი ყველა კონცერტის წინ ან შენ ლაპარაკობ და უხსნი ბეთჰოვენს ან კიდე მოწვეული მუსიკაცოდნა უხსნის ვინც არის დარბაზში იმათ შინაარს ეს არის გენიალური რაც უნდა დავამკვიდროთ აქაც ანუ კი არ გამოდიხარ უბრალოდ უკრავ შენ არამედ თვითონ კონცერტის პერფორმანსის წინ გამოდის ადამიანი და უხსნის აუდიენციას ყველა ხო არ არის იქ მუსიკოსი შეიძლება არ არის ნუ ვიღაცას ესმის და ვიღაცას არ ესმის და შეიძლება 10,000 კაციან დარბაზში ანუ ეს არის პოპულარიზაცია ეს არის მოზიდვა ეს არის და ტელევიზია პირდაპირ ეთერში მაგალითად ეს არის გადასარევი ელისო მარტო პიანისტი კი არ არის უნიჭიერესი ორგანიზატორი. აი ხო ხდები ეს ფესტივალი სხვა თქვა ჩვენც მუშაობდით კი რაღაც ესე ვიყურებდა მაგრამ ბოლოს მაინც თვითონ შეგონდა ეს ესეა იმიტომ რომ არის შეიძლება იყო კარგი ხელოვანი კარგი პიანისტი მაგრამ არ კონდეს ეს ორგანიზაციული ნიჭი და ამიტომ მასთან ურთიერთობა ცოტა რთულია კაი გაგებით ვიძახ იმიტომ რომ უყვარს პროფესიონალი ადამიანები იქიდან გამომდინარე რომ როდესაც რაღაცას აკეთებ ეს ხალხზე ზრუნავს, იმიტომ რომ ადამიანი არ გაპატიებს, როცა შენი ამხელა ქალბატონის სახელი ქვია ფესტივალს, ნუ შენ მაყურებელთან ესე გალაჩკი ან დაუკრა ან რაღაცა გააკეთო და ამ ფესტივალის ხარისხი იმიტოა ესეთი მაღალი, რომ ყოველთვის აკონტროლებს აბსოლუტურად ყველაფერს. რო არ ელოდებოდი რომ გამომიდეს მოვა, ჩუმად გიყურებს რასაკეთებ ესეა. ჩვენ ხო იცით მე მსახიობებს ცოტა სხვა თვალი გვაქვს და აი მე ხა დათომრო თქვა რომ ძალიან კარგი ორგანიზატორიაო მე არ ვიცოდი ეს მაგრამ აი მივხვდი აი ეს ტელევიზიით რო გადავნებდი თვალყურს თქვენ ფესტივალებს აი ამ კონკურსებს ბავშვებთან ისა უკვე მივხვდი რომ კარგი ორგანიზატორი ხარ იცით მე როგორი აი მე მაგალითად პატარა როცა ვიყავი იქიდან სხვაჯერს ეს არის დედას დიდი დამსახურება იმიტომ რომ დედაჩემი იყო აი რო უთხრეს რომ შვილი არის ძალიან ნიჭიერი დღიდან მენეჯმენტი რასაც ქვია აიღო დედაჩემად ჩემი და სულ აი ვამბობდი რომ აი როგორი ორგანიზება აი დოკუმენტი იყო
რაღაცა იყო, ყოველთვის მეუბნებოდა რომ შენს გასაკეთებას არაფინ არ გააკეთებს. შენ თვითონ ყველაფერი უნდა გააკეთო. ეტყობა ეს გაზრდის დედა მუსიკოსია? არ არის დედა მუსიკოსი, დედა ჟურნალისტი იყო და საუნჯის რედაქტორი იყო დედა. და მამა საურბელქვაძე იყო პოეტი, რომელიც სრულიად ამოგდებული იყო საერთოდ. ამიტომ და ნუ მამა საერთოდ სხვაგან იყო. ანუ თან ამავე დროს იყო ნიანგის რედაქტორი, მაგრამ არ იყო ეს ადამიანი ისეთი, რომელიც თქვა ჩარჩოებს ჩაეტეოდა არანაირად და მე მგონი ორივეს ერთად რაღაცა გამომყვება, ისიც და ესეც. და ბოლოს მაინც როდესაც მე წავედი ახლა საფრანგეთში და ავსტრიაში საცხოვრებლად, მაშინ მივხვდი რომ აი ნამდვილად არავის არ შენ ხარ შენ თავთან და შენ უნდა გააკეთო ყველაფერი და არა მარტო პიანისტობა უკვე всё აღარ არის ეს დრო როდესაც მარტო პიანისტი ხარ და შენ სწავლობ მეცანიებ და 12 საათი უკრავ და ამით ცხოვრობ ეგ აღარ არის საკმარისი იმიტომ რომ იქ ბევრი რამე მოდის რომელიც შენ თვითონ უნდა გააკეთო და სადამთავრეთ ხალბატონოელის მე დავამთავრე საქართველოში აინტერესებს მენეც დიახ ესე იგი მე ვიყავი ამ ნიჭერთა აწლედის მოსწავლე ეს არის უშვენიერესი პერიოდი ჩემს ცხოვრებაში იმიტომ რომ იყო არაჩვეულებრივი ადამიანები და პედაგოგები მახსოვს და იყო არაჩვეულებრივი პერიოდი მერე იყო კონსერვატორია ბატონ გიზი ამირეჯიბთან იყო ურთიერთობები არაჩვეულებრივ მუსიკოსებთან როგორც იყო თემურ მათურელი თავაძე ნინო კერესელიძე რამცი ალიკა ნიჟარაძე ნუდარ გაბუნია ეს კორიფეებიც იყვნენ მერე სამწუხაროდ აღარ არიან ახლა და აი ძალიან განვიცდი რომ კონსერვატორიაში რომ მივდივარ ის აღარ არის უკვე ის სული აღარ ტრიალებს სამწუხაროა ეს ამბავი მაგრამ ნუ ესეთი ის რაც მე მახსოვს რა თქმა უნდა სხვა იყო და შემდეგ უკვე მე წავედი ამერიკაშიც ლექსოთორაძესთანაც ვიყავი საფრანგეთში პარიზის ეკოლ ნორმალით დავამთავრე და ნუ სულ სწავლის პერიოდი ეხლა ცადმე რომ შეიძლება სისიაოვნები კიდე ისწავლი ჩავაბარე მაგრამ მე მგონი დამთავრდა ჩემი სწავლების პერიოდი. კარგი. ეს არაჩვეულებრივია, რომ ასეთი ადამიანი და ასეთი ხელოვანი ყავს, ასეთი ნიჭიერი, ასეთი წარმატებული, მე ისე მიხარია ხოლმე, რომ ახლა ქართველი მაინც რა არის იცით ცოტა ვართ და რაღაცა გვიხარია ხო ერთმანეთის ჩვენ ცოტა ვართ მაგრამ არ არსებობს მე მგონი სცენა სადაც ქართულ მომღერალს არ უმღერია ყველა მიცის ეს რომ ქართული გენი ეს არის განსაკუთრებული მართლაც და რა ვიცი აბა დავიწყოთ კიდე მე-12 საუკუნიდან და საწავალთ ახლა მოჭადრაკეები მუსიკოსები მომღერლები რა ვიცი ქართული მუსიკა რაც მე ამინ ძალიან ჩემი ასე ვთქვათ მტკივნეული ადგილი არის. მე ყოველთვის ვიძახი რომ ჩვენ რო საგალობლებს წერდი ზოგ-ზოგერთი ხეებზე ცოცავდნენ. ჩვენ როცა პოლიფონია შევქმენით და რომელიც არის აბსოლუტურად უნიკალური. აღარ ვიგულისხმე ახლა ვიზეც თქვი მიხვდები. აი მინდა ვკითხოთ რომ მასთან ერთად ვინ არის სოფლო აი გვარებს გეტყვის შეიძლება გაგიჟდე. ანუ რომელი გვარები? შენთან ერთად თქვენთან ერთად ვინ არიან ელჩები? ჩემთან ერთად ელჩები იუნესკოში ამბობ. დათოს ეთყობა დაამახსოვრდა ის მართლაც არაჩვეულებრივი დღე, როდესაც ჩვენ ვიყავით და ბოკოვა წავიდა, ახლა სხვა არის მადამ აზულე, მაგრამ ესეთი ის ამბიანსი რაც შენს დროს იყო, თვალს ესე აღარ არის. სამწუხაროდ, იმიტომ რომ ეს პანდემიის გამო ამ ხელა შეხვედრებით ვეღარ ტარდება იუნესკოში. ჩემთან ერთად არიან როგორც არის დომინგო გერგიევი, ასელინ ძიონი, დიკაპრიო და კიდე ბევრი. და მადამ ალიევაც ხათა შორის მათ შორის, რომელიც ფაქტურად ჩემი კოლეგაა და ძალიან მომწონს ეს ამბავი და ოღონდ ერთად ვერასოდეს ვერ შევხვდით. აი ის არის პარლამენტში ამ აი ქალბატონი ალიევა ხო, სხვა შურს უშლის ხელს პოლიტიკური ისინი არ არის მხათ თანხwebdriverში, იმიტომ რომ ეს მაინც არტისტების, იცით როგორ არის, ეს არ არის უბრალოდ მოგონილი ამბავი, ანუ არტისტები, იუნესკოს არტისტები არიან მართლა ძალიან აქტიურები, ანუ ემისერები, ის ადამიანები, ვინცაც თავიანთი მესეჯი გააქვთ, ასე ვთქვათ, რაზე ახლა ყოველას თავის თემა აქვს, მე ამ შემთხვევაში მაქვს ბავშვების თემა აღებული და ის არის ეს ადამიანები რეალურად, გლობალურად ცდილობენ იმას, რომ უფრო
კარგი გახდეს სამყარო და უფრო ზუსტი ასე ვთქვათ, ანუ მაგალითად ანჟელინა ჟოლი გაეროს ელჩია და მიდის სირიაში ბავშვებთან, სადაც ძალიან დიდ სამუშაოს აკეთებს თავის სფეროში, თავისი სახელი და თავის რესურსი ამისთვის აქვს გამოყენებული. და ასე არის დიკაპრიოს მაგალითად, ის მწვანეებში არის და ეკოლოგიას იცავს და ასე, ანუ თავიანთი ცნობილი ადამიანების მესეჯები, რომელმაც უნდა გაიგოს ხალხმა რა არის. ეს ძალიან მერე ჩვენც ყავს ჩვენი ელისო ბოლქვაძე, აბა ეგრე ხო არ არის. ძალიან იდეა ქონდა, მაგრამ ეხლა დავპატიჟებთ ამას, რომ გვინდოდა რა. ჩვენ გვინდოდა კი, როგორ არ გვინდოდა, ხო, ხა სექტემბერში თქვენ ვარსკვლავის გახსნას და ჩამოვლენ სტუდიაში. ხო, მეხრებას მეც ახლოს ვიცნობ, მაგრამ ის უფრო პოლიტიკაშია უკვე. კი, პრემიერ-მინისტრია და ამიტომ ხო, და ამიტომ პრემიერ-მინისტრია? ვიცე-პრეზიდენტი. ვიცე-პრეზიდენტია და სულ არიან იმაში, რა ქვია. ხაჩერს ეს რა ვიცი მე მგონია რომ ძალიან იმიტომ რომ იმდენი რამე გააკეთა ამ ქალბატონმა კულტურისთვის რომ აი მართლაც არ ვიცი არაჩვეულებრივი და ახალგაზრდების კუთხით მე როცა ვხედავ რამდენი ორკესტრი რამდენი არაჩვეულებრივი რა ვიცი მე კომპოზიტორი აღმოაჩინა და როგორ ეს ამაზე ზრუნავენ მე აღთოვანებული ვარ მისი მუშაობით ეს არის საოცარი ქალბატონი და ძალიან დიდ პატივს ჩვენ მეგობრობთ თარანა მურადოვა არის მე ვეძახი იქაურ ნინო რამეშვილი იცის ქალბატონი არის გაგიჟებულები არის რაც ეს ოჯახი ქართული კულტურის მიმართ აქ გამოკიდებულებაა და კონტროლი ამ ქალს აქვს აღებული მართლა ნუ ეს არის მნიშვნელოვანი ამბავი ეს რაღაცნაირად უნდა ვეცადოთ მე ვფიქრობ რომ რაღაც რესურსი ამხრიდაც ახლა მე უბრალოდ ძალიან ესეთი განსაზღვრული მუსიკალური აღზრდა კონფლიქტის აიმიტომაც მე სხვა შორის მინდა აქვე ვთქვა რომ კომიტეტში მე ბატონ მიშა სარჯოლაძესთანაც ვარ ადამიანთა უფლებათა დაცვის კომიტეტი არის სადაც არაფრით არ მინდა რომ იქიდან გამოვიდე მიუხედავად ჩემი ახლა ძალიან ესეთი შეზღუდული დროისა რატომ იმიტომ რომ იქ არის ბავშვების თემა იქ არის UNICEF-თან ერთობლივი პროექტები, სადაც ჩვენ ვიზრუნებთ იმაზე, რომ მე მქონდა ახლა შეხვედრა და ვფიქრობდით, რომ გაგვერკვია მაინც რა სიტუაცია, რამდენად შეიძლება უმტკივნეულოდ და კონფლიქტის გარეშე, რასაკვირველია UNICEF-ის დახმარებით და გაეროს მისიების დახმარებით გაგვერკვია სამაჩაბლოში და აფხაზეთში მდგომარეობა ბავშვების. აი ძალიან საინტერესო თემა არის. ნუ ბატონი ხალილი, რომელიც არის UNICEF-ის დირექტორი და წარმომადგენელი საქართველოში, დიდი მოწიწებით მიგვიღო და შეგვპირდა, რომ ბევრი ამ მიმართულებით იმუშავებს და არა მარტო არ ბევრ რაღაცას აკეთებს, მაგრამ ერთ-ერთი თემა ეს იქნება და მე ძალიან მინდა, რომ აი ეს ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, აი ოკუპირებულ ტერიტორიების თვითონ სოფლები, მიმდებარე სოფლებიც, ანუ ის ბევრი რამე გვაქვს საერთოდ მე ვფიქრობ უფრო მეტად ყურადღება მისაღები და პირადი კომუნიკაციის ფასი არაფერი არ არის. აი პირადად უნდა წახვიდე და ნახო იქ რა ხდება, რაღაცა კი, მაგრამ იქ აი ვთქვათ მოგცემენ უფლებას რომ გადახვიდეთ. მე ვერ მომცემენ რა თქმა უნდა უფლებას რომ მე ეგ არ მოხდება ალბათ, მაგრამ თვითონ ხალილს აქვს მაგის უფლება, ბატონ ხალილს და გაეროს აქვს მაგის უფლება. თუმცა სამაჩაბლოში მაინც შეღწევა რთული არის რთული ამბავია, როგორც ხედავ, მაგრამ აფხაზეთში ეს ხერხდება და რაღაცა ფორმით ეს არსებობს. მაგრამ ჩვენი ინიციატივა ის იყო, რომ ჩვენ დავინტერესდეთ ამით უფრო მეტად და გავარკვიოთ რა არის, თქვათ რა მოლოდინი, რა შეიძლება გავაკეთოთ მათთვის, ამ ბავშვებისთვის, მე შეზღუდული შესაძლებლობების ბავშვებისთვისაც და ჩვენ თუ არ დავინტერესდებით, აბა ახლა როგორ სხვები ნაკლებად დაინტერესდებიან და მე ვფიქრობ, რომ სკაითება. ეხლა ისეთ რაღაც უნდა ვთქვა, რომ აბა ზაფხულს მე გადმომყავს 50 ბავშვი, ოღონდ არავითარი შემთხვევაში არ შეიძლება მათთან სურათის გადაღება. ეს არიან აფხაზის სტუდენტები. წელს მინდა რომ დავპატიჟო მის ფესტივალზე. შევახვედრო, კი. ოღონდ ხო ხვდებით რა შეიძლება არ გადაუღებთ. ხო და არ იცით როგორი მონდომებულები არიან ეს თაობა, რომ უკვე ხვდებიან რომ ჩვენ ძმები ვართ, გვინდა ურთიერთობა და მე მინდა აფხაზეთში. ეს ძალიან მაგარი ამბავია, ძალიან. ყოველ წელს და მე დიდი მადლობა მინდა უთხრა აჭარის მთავრობის ხელმძღვანელს, რომელიც სულ გვეხმარება და ეს ბავშვები არიან ისეთ კარგად გრძნობენ, მაგრამ ნუ ხვდებით რომ არ უნდათ რომ და რამოდენიმე გადმოიტანა საბუთები და აქ მოვაწყო ინსტიტუტში. მართლა? კი. ხო და სექტემბერში ჩვენ გვინდა რომ მე პირადად ეხა დავპატიჟებ ქალბატონ ელისოს ფესტივალზე. იქიდან გამომდინარე რომ
უყვართ აი ხო მევთხარი რა გინდათ კაცო კაი გაგებით ვემნევ თქვენ ხო გააგთ ხო არა კარგია და ერთობიან და არ გამაგიჟო, მუსიკის აი, იმაზე დამყავს და ოთხმა ეხა კიდე დამირეკეს ერთ რამოდენიმეს ისე უნდათ რომ გადმოვიდნენ და ქალბატონ ელისოს მინდა უთხრა დიდი მადლობა იმიტომ რომ მე მისი სურვილი გავახმოვანე ტექნიკურ უნივერსიტეტში მე მაინც გპ-ის ვეძახი იმიტომ რომ ეს არის სამჭედლო რომ მას აქ 100 წლის იუბილე და ქალბატონ ელისო მზად არის რომ სტუდენტებს შეხვდეს იმიტომ ეს არის უდიდესი ძალა ახალგაზრდების თუმცა რომ მე ვთხარი მან გამოთქვა სურვილი რომ აი კომიტეტის თავმჯდომარე რომ მოვიდეს დაგელაპარაკოთ ეს არის და ეს ძალიან საინტერესოა და დანარჩენ სექტემბერში იმედია რომ კულტურული დიპლომატია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის და საერთოდ არა მარტო ჩემთვის, არამედ კულტურას თავის დანიშნულება საზღვრები არა. რა აქვს, რა თქმა უნდა, კულტურული დიპლომატია უნდა განვავრცოთ და ამ მიმართულებით უნდა აუცილებლად ვიაროთ და გავაძლიეროთ ეს მუხტი, ასე ვთქვათ, და ეს ავწიოთ მაღლა, იმიტომ რომ ისეთი ძალა აქვს მუსიკას, რომ ხელოვნებას, რომ ეს არის აბსოლუტურად ამომავალი წერტილი იმისი, რაც შეიძლება, როგორ შეიძლება ერების დაახლოება და საერთოდ იდეების დაახლოება და რასაც მაგალითად ვერ აკეთებს დიპლომატი და პოლიტიკა, იქ ამას აკეთებს ხელოვნება. ჩვენ დავით გარეტისგან გქონდა თანხმობა, ქალბატონ ელისომ დაპატიჟა, რომ სექტემბერში რომ ბათუმში ყოფილიყო და ის ადამიანი დღესაც მზად არის, იმიტომ რომ ეს იყო საოცარი საღამო. მე დავით ჯარეტი მე არის მოვლენა იყო, რა დათო შენ გააკეთე, გილოცო კიდევ ერთხელ. გაგიჟებულია საქართველოს და რაც ქალბატონ ელისომ ძანა რომ ჭკუაზე არ არის რომ უნდა რომ ჩამოვიდეს საქართველოში და მე ვთხარი დაპატიჟებული ხარ ამ ფესტივალზე და დიდი სიამოვნებითო და რეკლამის მერე მოვყვები როგორ გაგვეპარა მაგი და სად ვიპოვეთ. კურიოზებით ახსოვს ხო? არა და აი ხა ეს აფხაზეთის თემა მე არ ვახმოვანებდი, მაგრამ მე მინდა რომ ქალბატონ ელისო მიცოდეს ეს რომ ისინი დიდი სიამოვნებით მე სექტემბერში დავპატიჟე. მე სულ გადმომყავდა აგვისტოში, მაგრამ მე ვთხარი სექტემბერში და გაუხარდა დიდი სიამოვნებით. სირა მაგათ ჩაუტაროთ ცალკე კონცერტით, მასტერკლასით და საერთოდ ბევრი რამე შეიძლება გაკეთდეს მაგ. იმიტომ რომ ეს ის თაობაა, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ესენი დაათმობენ ურთიერთობას. არა რომ მინდოდეს 200 მინდოდეს კი არა თვითონ იმაშვებიან თვითონ აკეთებენ ამის უფლება არ მართალ გადმოდიან კი აბა გადმოსის უფლება აქვს და მე მგონია რომ ჩვენ არა გვაქვს იმ გადასვლის უფლება ჩვენ მე და შენ წავალ მე გავჭერით ძები მე პატიჟებიან იმიტომ რომ მე მინდა ჩვენი აფხაზი ოსი ძმები მოვიკითხო და დები იმიტომ რომ ჩვენ ეს დროებით არის ეს ყველაფერი კარგად იქნება მე ვნახე შენი სურათი აფხაზეთში რო ისვენდი ბიჭო. აი მე ბიჭო თაში ლიტონჩი მე ჩვენი საგა. ყოველ სამშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა კულტურული კოდი დათო ოკიტაშვილთან და ნანული სარაჯიშვილთან ერთად. ჩვენ დავბრუნდით და რაღაც კურიოზი უნდა მომეყოლა, მაგრამ ჯერ ვიტყვი ძალიან საინტერესო ინფორმაციას ახლა იმიტომ რომ ელისო ამას არ იტყო და 8 მარტს ქალბატონმა ელისომ თავისი კონცერტი შერო ფიქრობდი რომ გწვენა და ჩვენ წავიდოდით ქალთა კოლონიაში მე ტელევიზორში ვნახე რა გახარებული მიხეილის ინიციატივა თეატრს დიდი მადლობა წულუკიას ბატონ მიხეილს იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესო იდეაა იმიტომ რომ ნუ ადამიანებს ცხოვრება შეცდომა მოდის და როდესაც მათ თვლიან რომ მიდიან და ესეთი ხელოვანი ადამიანი მათ საპატივცემ მოლოდ და მე ვფიქრობ რომ კაი ტანდემია თეატრს და თქვენი და მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება ეს ყველაფერი. აი ციხის ამბავი როცა მითხრეს მე ისე მე მგონი ცოტა ფრთხილად მითხრა რომ არ შეეშინდეს ხა იმიტომ რომ მაინც ისეთი ანუ მიუჩვეველი თემაა ხო ჩემთვის ახლა კონცერტი ქალთა კოლონიაში და მითხრეს და მე ესე იგი ისიავენთი ამ თემაზე რომ აი გავგიჟდი ისე მომეწონა რომ აი თან ფიქრობდი რომ ალბათ ძალიან ძიმია და ვემზადებოდი და მორალურადაც და ყველანაირად და აი მივხვდი რომ თან პიანინოზე დაუკარი არც როიალი იყო არაფერი მას სპეციალურად აწყეს მოიტანეს ბიბლიოთეკაში იყო ეს შეხვედრა და ინსტრუმენტი ხარ რა იყო მაგრამ რაც იყო იმაზე უნდა დამეკრა და მე ვთხარი შუბერტს და შოპენს დაგიკრავთ მეთქი და მოკლედ ორივე დაუკარი და მისმენდნენ და ეს იყო ძალიან გულისამაჩუყებელი ამბავი იმიტომ რომ ძიმე იყო რა თქმა უნდა ძალიან ძიმე იყო ემოციურად კარგად დატვირთული იყო ეს ყველაფერი და თვითონ
ამიტომ ეს სამუშაო რაც ქალბატონეთამ იქ გააკეთა და თავის თვითონ როგორ ცდილობს და როგორ ბრძოლობს ამათვის და ბატონი მიშას გამოჩენაც მაგათვის რომ რა მესია გამოჩნდა და რაღაც იმედია ყოველთვის მისი მისვლა. ნუ ეს არის ძალიან რთული მომენტები რა, რომელიც და როდესაც ახლა არტისტი ამას ასე ვთქვა თავისი კუთხიდანაც კიდე ერთ თავის აგურს დადებს, მე მგონი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის სწორედ ის თემები, რაც არის მნიშვნელოვანი და ბოლოს და ბოლოს რა არის ხელოვნება? ხელოვნება სწორედ ეს არის, რომელიც ეხმარება ადამიანის სულიერებას და გადის რაღაც ჩარჩოებიდან. რაღაცა კურიოზი უნდა მოგეყო. დამაგეს რა სწებოდი? ეს რომ გაიპარაო იმის მერე. ჯარეტი რომ გარეტი რომ გაიპარა. მივდივარ ეხლა ჩამოვიდა და დედა ყავს მაგას ძალიან კაცი ყავს და საერთოდ მაგ ქალის გარეშე ეგ საერთოდ არსად არ დადის და მივაკითხე და ის მეუბნება რა ქვია ადმინისტრატორი რომ ბატონ დათო ისო რა ქვია წავიდა საწავიდა მითხრა ეს კი საათ ნახევარი ვეჯებდი და ბოლოს მივხვდი რომ დედამისმა დაიწყო ყვირილი რომ დავიღუპე რაღაცა და ისა რა ქვია დადო ფოტო აღმოჩნდა იმიტომ რომ მთაწმინდაზე ცხოვრობდა და ასულა ფეხით მთაწმინდაზე და მივაგენით ესე გაოგნებულია და ხო იცის ახლა ქალბატონ მელისომ როდესაც ჩამოდიან ესეთი სტუმრები გიწევ რომ ესეთი პური მინდა რაღაცა იმის სპეციალური რაღაცა და ის დავახვედრე ხო და მე ვთხარი მოდი ახლა მე ჯერ წაგიყვან და მე თქვენ არც უჭამიათ ესე იგი ხინკას როგორ ჭამდნენ იცი აი ყლაპავდნენ და დედამისი რომ წავიდა თქვა რომ ჩვენ სად არ ვიყავითო და ესეთი პატი ხაჭაპური ხინკა ამ ჩვენ როგორ ვიწვალეთ იცი ბრინჯი მოხარშული ამ ორთქლის რაღაცაზე და ამიტომ მელისოს ახლა გაუადვილდება ესეთი სტუმრის მიღება იმიტომ რომ ის უკვე მიეჩვია ხინკალი და კაბაბი და შენ გადმოგიქართულები ეგ ადამიანი და მოეწონა ბადრიჯანი ესე გაქეკა რა არის და მე მინდა ვთქვა ახლა ისე არ გამომივიდეს მაგრამ მე მინდა ვთქვა ერთი რაღაცა რომ ძალიან ცოტა ადამიანია ისეთი რომ რომელსაც აი ესეთი სპეციალური მიდგომები აქვს მსახიობებთან მომღერლებთან და დათოს მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა იმიტომ რომ დათო თავისთავად როგორც ფენომენი ადამიანია ჩემთვის აი როგორ უძლებს შენ ახლა ამდენ ესე იგი არტის წარმომადგენელს და თავიანთი კაპრიზებით და თავიანთი რაღაცეებით იმიტომ რომ ეს ხო აღიარებულა ცოტა ეს ხალხი ხო და ახლა ჩემზე ძალიან რბილად თქვა რომ ეს გარიდან გვაკვირდებოდაო და თათ ესეც არ არის იმიტომ რომ მე თუ ძალიან გავნერვილდებოდი ძალიანაც ამბავი ამიტეხია გახსოვს შენ ხო გახსოვს ეხლა აღარ მოვყვებით ამას ერთად რა ამბავი ავტეხეთ ხო მაგრამ ნუ ეს ემოციური ხალხი ვაიმე ჩვენ ამბავი ავტეხეთ ძალიან დიდი თანამდებობის პირი შეეწირა ვაიმე არ თქვა ეგ არ თქვა რა არის ამ საქმეს არ უყვარს ტყვილი ხო და ხა როდესაც ადამიანი გატყვილებს ეს არის ძალიან ცუდი და ჩვენ არ ვთქვით იმიტომ რომ ელისო მივიდა კულტურულად და ჩვენ რომ მეთქე ესე არ შეიძლება და მე მივხვდენ და არა უშეს მე ის ადამიანს მივხვდა ჩვენ იმასთან კიდევაც მეგობრობთ აი თქვენ ყოველთვის იძახით და მიხარია რომ აი კულტურის პოპულარიზაცია როგორი გეგმები გაქვთ ამ კულტურის პოპულარიზაცია აუცილებლად არის მიმართულება რომელიც ჩვენ ერთად თქვენთან ერთად უნდა კიდე წავიდეთ ამ გავღრმავდეთ ამ მიმართულებით და კომიტეტსაც და სამინისტროსაც და ყველას ვისაც უყვარს ეს სფერო და გულთან მიაქვს უნდა მიხვდეს რომ ეს უნდა გავაპოპულაროთ იმიტომ რომ ეს უნდა რითი ახლა ხო პოპულარული უნდა გახდეს ვიღაც უნდა აინტერესებდეს რომ ეს ბავშვი წავიდა ეს ახალგაზრდა წავიდა იქ რაღაცა პრემია აიღო ჩემს დროს ისეთი ამბავი იყო მე როცა ბავშვი ვიყავი მაშინ რომ მე რო პირველად წავედი ლაიფციგში და მე კონკურსზე ასე ვთქვათ მივიღე მონაწილეობა იმიტომ რომ არ ვიყავით 18 წლის ამაზე ერთი ამბავი იყო და რა ვიცი მე ყველა წერდა რომ არიქა ელისო ბოლქვაძემ პირველად რაღაცა მოიპოვა უფლება რომ წავიდეს კონკურსზე ჯერ არც პრემია მქონდა და არაფერი მაგრამ ნუ ამბავი იყო ანუ უხაროდა ხალხს საინტერესო იყო ეს მათთვის. ეხლა რაც გინდა გააკეთე, რა ვიცი მე ეხლა როგორ იქნება ეს ვისაინტერესებს, მაგრამ ეს უნდა მოხდეს ისე რომ ეს შევცვალოთ ეს მიმართულება და კულტურა დაინტერესდეს. როდესაც ადამიანმა ბოდიში სიტყვა კულტურა. ხო და აი ეს და ამისთვის არის ტელევიზია, რადიო, გაზეთი, ინტერნეტი, ყველა პლატფორმა უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის. არა ვარ სწორი, იმიტომ რომ არ შეიძლება ზოგი ადამიანი იმას უყურებს, ზოგი ადამიანი ამას უყურებს, ზოგი ამას კითხულობს, ასე ყველგან უნდა შევიდეს. ანუ კულტურა უნდა იყოს
ხელოვნება უნდა იყოს ხალხის სამსახურში და ეს უნდა მივიდეს მათამდე. აი ერთი არხი სულ ოცნებობ და სულ მაგემაში რომ აი ერთი არხი რო იყოს კულტურა. აი როგორც მეცო მაგალითად. ხო, აი არ ეს ქონდა შეიძლება. ალბატონელისოს ეს იდეა. 2010 წელს მე გავაკეთე ერთი ძალიან მაგარი პროექტი იყო, ძალიან საინტერესო იყო, როდესაც ქართველი ახალგაზრდა კომპოზიტორი, რომელმაც აფხაზეთის თემებზე დაწერა მუსიკა, ის გავიდა მეცოზე და აი ძალიან შთამბეჭდავი იყო და მე ორი კიდე ახალგაზრდა მოვიწვია და ერთად დავუკარით მოცარტის სამმაგი კონცერტი და ქართული ორკესტრი დავსვი, ასე ვთქვათ, მეცოზე. ეს იყო ძალიან მაგარი პროექტი, რომელიც იყო რთული, იმიტომ რომ მთელი საფრანგეთიდან მთელი მეცოს, ასე ვთქვათ, ოპერატორები, გადამღები ჯგუფი, ყველანი ისინი ჩამოვიდნენ აქ და გადაიღეს. ეხლა ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ მეცოსთან და არა მარტო მეცოსთან, იმიტომ რომ სხვა არხებიც არსებობს, გავაკეთოთ ისეთი, ასე ვთქვათ, მემორანდუმები, გაცვლითი რაღაცა პროგრამები, სადაც საქართველოზე ვთქვათ, მე მაინტერესებს ძალიან დოკუმენტური ფილმების გავიდეს რა არის საქართველოს კულტურა, ძველი ძეგლები, რომლებზეც ფილმები გადაღებული, ან კიდე გადაიღებენ, ეს ყოფილი უნდა გავიდეს კარგად არტეზე და ასე შემდეგ. გაიგოს მსოფლიომ. რაც არის გაკეთებული, რაც ახალს გავაკეთებთ, ეს კიდე ახალია, მაგრამ რაც არის უკვე ეს ყველაფერი ისიც უნდა გავიდეს და არა მარტო ფრანგულ არხებზე, არამედ საერთაშორისო არხებზე უნდა გავიდეს და უცხოელებიც უფრო კარგად უნდა მარტო ის ხო არ არის, რომ თქვათ მიტინგები აქვს ქუჩაში და ამაზე ჩამოდის BBC. წამოვიდეს იმაზე კულტურულ თემებზე, რომ რაღაცა განსაკუთრებული აქვს საქართველოს. ეს ხო ტურისტსაც მოიზიდავს, ეს ხო სხვანაირს გახდის ქვეყნის იმიჯს და მარტო ის ხო არ არის, რომ გამოსვლები და ხალხი უკმაყოფილოა და რაღაცა პროტესტი გან. ვის აინტერესებს ეს ხო არ აინტერესებს უცხოელს რეალურად. უცხოელს აინტერესებს ის, რომ კარგად დაისვენოს საქართველოში და იყოს კარგი წყალი დალიოს, კარგი საჭმელი ჭამოს, კარგი ღვინო დალიოს და კარგი მუსიკა მოისმინოს და ის ხელოვნება, რაც არის ქართული კულტურა და რასაც წარმოადგენს საქართველო. ეს არის ჩვენი მთავარი სიმდიდრე და განძი. მართალი ბრძანა. ჩვენი დრო უკვე იწურება, მაგრამ ეხლა ექსკლუზიურად ვიტყვით, რომ აბა, რაც ბრძანეთ, ჩვენ მოგცემთ ამის საშუალებას, თქვენ ამ ტელევიზიითაც და რადიოთ, თქო ჯერ ჩვენ იმას რო ვაკეთებთ რაღაცას. დიახ. ვეწერებით პირველ რიგებში, ასე ვთქვათ. და გამომდინარე, რომ მეც ქალბატონი ნანულის და ბევრი აი წერენ და უხარიათ თქვენთან შეხვედრა და მოსმენა, ჩათვალეთ, რომ ჩვენ მზად ვართ დაგიდგეთ გვერდში, იმიტომ რომ მართლა რთულ კომიტეტია, იმიტომ რომ ყოველთვის გული გვწყდებოდა, რომ ეს კულტურა ჩაიკარგა, ამ განათლებამ შეჭამა. იმიტომ კი არა საკმაოდ ყველა ქვეყანაში განათლება პრიორიტეტია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ განათლებასთან ერთად კულტურა ვაიმე აუცილებლად მეცათა ხო არ მოისაზრება ერთად. ამიტომ ჩვენ მზად ვარ და აქ არა გვაქვს ინსტრუმენტი, მაგრამ ქალბატონ ელისოს საინტერესო კომპოზიციით დავასრულებ დღევანდელ გადაცემას. დიდი მადლობა. მე უღრმესი მადლობა. დიდი პატივია პირადად ჩემთვის და უღრმესი მადლობა. თქვენ მადლობა. ყოველ სამშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა კულტურული კოდი დათო ოკიტაშვილთან და ნანული სარაჯიშვილთან ერთად.